Something for you. Tonight, everything I've ever had, let go. I'm not invisible. ძალიან მაგარი ცეკვა, ყოჩა. მაგრები ხართ. ესე იგი, სულ მინდა რომ ის თქვენი შეძახილი გავიმეორო. როგორ არის მითხარი? ნაფლავად! აი ასე. მაგარია. ერთი სული მაქვს გავიგო ჟიური რას ფიქრობს. ია, ია, ია. ესეთი კოსტუმები მალე სულ ყველას დაგვჭირდება, იმიტომ რომ დენი ხშირად მიდის. ვაი, ვაი. ერთი მეც გამიკეთეთ, ძალიან მომწონს. ისე მართლა მაინტერესებს, ბატარეებზეა თუ რაზეა? და ბაზრობის ბატარეა ამას რო არ ეყოფა? აჰა, ძალიან მაგარია. ძალიან ნიჭიერები ხარ, ძალიან მაგრები ხარ და ქალაქსაც თუ გაგვინათებთ ამ თქვენი კოსტუმები, ძალიან მაგარი იქნებოდა. კარგი ბავშვები ხართ, ეხლა საოცრება არის, ძალიან მაგარი დაბრუნება არის ნიჭიერში და მე ადრეც გითხარით და ეხლაც გეუბნებით, რომ მე თქვენ ფინალში გხედავთ. მადლობა ია. ეხლა მოусმენთ გეგას. ნიკა? თუ გეგა. მე ბევრჯერა მაქვს ამათვის, ბევრჯერ მაქვს ნათქვამი, ძალიან ბევრი კარგი, მაგრამ რაც მინდა ეხლა ვთქვა, ეს ჯგუფი არის თითქმის იგივე რაც არის ნიჭიერი. ადამიანები, რომლებიც არ კმაყოფილდებიან იმ თავისი არაჩვეულებრივი დონით, რაც მიღწეული აქვს და ყოველთვის მიიწევენ წინ. და ცდილობენ, რომ აჯობონ საკუთარ თავს. იგივე რაც არის პროექტი ნიჭიერი, რომელიც ყოველდღიურად წინ და წინ მიდის. მე მინდა ვთქვა, რომ ესენი არიან მართლა საქართველოში თუ შეიძლება ვთქვათ, რომ თანამედროვე, მსოფლიოსთან თანამედროვე ბავშვები, არაჩვეულებრივები, გიждდებით თქვენზე და დაუმესიჯეთ ყველამ. აუცილებლად, დაურეკეთ, არ დაუმესიჯოთ, დაურეკეთ. დაურეკეთ, მაპატი. ესეც ასე და ნიკა დაასრულებს შეფასებებს. დენი ახსენა იამ და აუცილებლად მინდა ვთქვა, რომ სამწუხაროდ დასავლეთ საქართველოს მნიშვნელოვანი რეგიონები მოწყვეტილია ეხლა დენის თვალსაზრისით სტიქიის გამო ჩვენს ეთერს და მინდა რომ მათ უთხრა, რომ ჩვენ მათ გვერდით ვართ და იმედი გამოვთქვა, რომ ძალიან სწრაფად აღუდგებათ ელექტრომომარაგება და ყველა მაყურებელს მოუწოდო, რომ დასავლეთ საქართველოს ხმები გაითვალისწინონ და ვინც იქიდან არის წარმოშობით, თავისი ხმები წაახმარონ მათ ასე ვთქვათ წარმომადგენლებს. რაც შეეხება next levels, ნუ ნათქვამია ასე, დიდი ხანია უკვე ეს ნათქვამია და ძალიან ბრძენმა ადამიანმა თქვა, რომ ერთ მდინარეში ორჯერ არ შედიან, მაგრამ ყველა ჭეშმარიტებას აქვს გამონაკლისები და next level-ის ზუსტადაც რომ მე ვფიქრობ ეს გამონაკლისია, თქვენ შემოხვედით ამ მდინარეში ხელმეორე და მე მგონია რომ წარმატებით შემოხვედით, გისურვებთ რომ ფინალში იყოთ კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ჟიურის, უხელო ტელემაყურებლებო, მე კი თქვენ მოგმართავთ. კიდევ ერთი შანსი აქვს ჯგუფ Next Level-ს რომ მოხვდეს ფინალში. მანამდე ისინი ჟიურიმ გადაიყვანა ფინალში, ხოლო ახლა ვფიქრობ რომ თქვენი ჯერია. ამიტომ მოიმარჯვეთ მობილური ტელეფონები და დაურეკეთ ჯგუფ Next Level-ს ნომერზე 0937 003. და გავაცილეთ ჯგუფი Next Level! მოგისმენდებით, ფერად-ფერადი ჯგუფი.